მოგესალმები დადგა 4 შაბათის საღამოს 8-ის ნახევარი მე გახლავთ გიორგი დარასელია და აუცილებლად მინდა მოვიკითხო ყველა ის ადამიანი ვინც განსასწრებელსა შინახართ გაჭირებულები მინდა მოვიკითხო პატიმრები მინდა მოვიკითხო განსაკუთრებით და უცხოეთში მყოფი ქართველი და ყველა ის ადამიანი ვინც განსასწრებელში ხართ ბედნიერება და სიხარულით გისურვდა ჩემ ცხოვრებაში ძალიან რთული ესეთი გადაცემები მოქვს ძალიან იშვიათად დღეს რომელი გადაცემის წაყვანაც მიწევს რა დღეს ჩემს უკან თქვენ იცით რომ ადამიანი არსებობდა სქიმ არქიმანდრიტი ივანე ჯიშკარიანი რომელიც იყო აი იმ სიდიდის და იმ მასშტაბის ადამიანები ძალიან ცოტა ყავს საქართველოს რა ეს ადამიანი იყო პატრიარქის უსაყვარლესი შვილი ყველა ადამიანის პატრონი და მომლელი და საქართველოს უდიდესი სიმდიდრე რა აი ჩვენ 3 მილიონი ადამიანი შეიძლება თითზე ჩამოსათვლილად იპოვოთ მსგავსი ადამიანები და მე თვითონ მაქვს ჩემ თავზე გამოცდილი და ვინც მას ახლო იცნობდა მყოფნი ხო ყველამ ძალიან კარგად იცის რამხელა ძალის მატარებელი იყო და როგორმა ხალხმა გააცილეს აქედან და მას ყავდა არაჩვეულებრივი მეგობრები ყავს ძალიან დიდი რომელთაც შევეცადე ჩემ სტუდიაში მე მამაოს საახლობლო რომ მომეწვია მთლიანად ფიზიკურად ვერ დავტევდი იმიტომ რომ ესენი არიან ასობით ადამიანი და თქვენ იცით რომ ათასობით ადამიანმა გააცილა მამაო აქედან და საქართველოს ტკივილია ეს არის აი საქართველოს ყველაზე იმხელა დანაკლისია ამ ქვეყნად რომ რა ვიცი და ზეცაში აუცილებლად ზეციურ საქართველოს შეემატება და დღეს ყავს დედა ბარბარე სტუმრად და ქალბატონი ნინო რომლებსაც შევეცდები რომ აი ჩემი დიდი თხოვნით მობრძანდნენ იმიტომ რომ მართლა არ გამოდიოდნენ ტელევიზიაც მათთვის უცხოარი იმიტომ რომ არ სურდათ ამ საკითხს საუბარი მაგრამ ძალიან თხოვე ამასთან დაკავშირებით და მობრძანდნენ და თუ შეიძლება დედაო თქვენგან დავიწყებ დიდი მადლობა რომ მობრძანდით და მამაოსთან დაკავშირებით 1-2 სიტყვა რო გითხრათ თუ შეიძლება რომ გავიხსენოთ იმიტომ რომ ესეთი ადამიანი ისე არ უნდა ჩაიაროს მისმა გარდაცვალებამ და მე სულ ყოველთვის 2 თვეში 3 თვეში ერთხელ მამაოზე აუცილებლად გადაცემებს გავაკეთებ და ფილმსაც გავაკეთებ რომ და სამუდამოდ ყველა მიცოდეს ვინ იყო მამაო და ვინ არის. მამაო იყო უსაყვარლესი მოძღვარი. თავმდაბალი არასოდეს რაც არ უნდა ქონოდა მაგალითად განსაცდელი ან რაღაცა ხოდე ერთს არ დაიწუწუნებდა თუ ვინმე რამეში დაადანაშაულებდა ხო ყველაფერს ღებულობდა და ყველაფერს იღებდა. ჩვენც ასე გვასწავლიდა, რომ აი ავადმყოფობაცო კიო დამსახურებული გვაქვს თუ რაღაცა გვეტკინება ან თუ რაღაცა ისეთი ეს ყველაფერი ადამიანებს დამსახურებული გვაქვს და ამიტომ თუ გულს გვატკენენ ან ცუდად მოგვექცევიან ან კარგად მოგვექცევიანო ეს ყველაფერი დამსახურებული გვაქვს და იმიტომ ხდება ასეო თქვენც მიიღეთ ეს ყველაფერი ასეო მე მამაოსნაირი ადამიანი არ მინახია დედი უამრავი განსაცდელები გამოიარა უამრავი მაგრამ ყველაფერი ისე აიტანა ისე ვაშკაცურად აიტანა აი ერთხელ პატარა განსაცდელზე მეუბნებოდა მამაო რომ მე ვნერვიულობდი ერთ ამბავში ვიყავი რომ აი ჩემ მამაოზე არავინ არაფერი თქვას აი ესეთი რაღაცეები და მამაო მეუბნებოდა რომ მე იმას განვიცდიო შენ რო ესეთი ემოციური ხარო თორემ მე ბედნიერი ვარო ყველაფერს მივიღებ ყველაფერს ავიტან და ყველაფერს გავაკეთებ აი ასეთები გაგვზარდა მამაო ერთხელ იყო ესეთი რაღაცა ერთი ბავშვი მოვიდა ბოლნისში მონასტერში და ითხოვა რომ სკოლის მოსწავლე იყო მოითხოვა ფული მომეციო მე ახალი მისული ვიყავი მონასტერში და ამ ბავშვს მივეცით ფული რაც გქონდა მეორედ მოვიდა მესამედ მოვიდა და მეოთხედ რაღაცები ისეთი რაღაცა იყო რომ მე ვთქვი შეიჩვია და სკოლიდან ნამდვილად იტყუება მეთქი და
მოვიდა ერთ დღეს კიდე და მეუბნება რომ ფული მინდა უმჭირდებაო, ჩემ დეიდამ უნდა იმშობიაროსო და მაგისტრის ფული მომეციო. მქონდა 26 ლარი. ახლა ვიძახი შენ მეთქი მე მომატყუე, რადგან იმდენი ის არ მქონდა მაშინ ახალი მისული ვიყავ გამოცდილება, მამაო მზრდიდა. მამაო ჩვენ ეხმაკებს რქებს ამტვრევდა და ადამიანები გამოვყავდით. ხო და არ მივეცი ბავშვს. გავიდა რამოდენიმე ხანი, მამაო ჩამოვიდა ბოლნიში თავისი კელია ქონდა. ჩამოვიდა და აქ რო ბავშვი მოვიდაო, შენ ფული მიეციო? აბა რა მიმეცა მამაო, მე ვთხარი 26 ლარი მქონდა და ის როგორ მიმეცა თქო, გადაირია. ერთ ადგილზე ვერ ისვენებდა. ხანი კიდე როგორ გაკეთეთო ესო, როგორ არ მიეცითო, ეხლავეო სასწრაფოთო წადითო, მოძებნეთ ის ბავშვი თქვენი საქმე არ არის, მას რისთვის ჭირდებოდა და რატო გააკეთებოდა. გააკეთა და მე ვერ მოვისვენებ მანამ თქვენ ამ კურთხევას არ შეასრულებთ. წავედით. დიარეთ, ბავშვები წავიყვანეთ, ღამე შუაღამეზე ძლივს მივაგენით იმ ბავშვს და მიუტანე ის ფული. მოვედი თუ არა და მამაო ხო კარგი იყო რომ მიეციო. ასეთი პასუხი გაცა. დაჭდა და ამოისუნთქა. აი ასეთი იყო მამაო და იყო კიდე ერთი რაღაც ადამიანი მოვიდა და ჩემ შვილსო ოპერაციას უკეთებენ თავზეო. და იქ ჯიმოს ისინი ყავდა ფუტკრები რაღაცები და გაზაფხულობით მიყავდა ხოლმე თებში. ხო და ჩემს შვილსო ისა რა ქვია ოპერაცია ჭირდებაო და დაგვეხმარეთო. მე ავიღე ეს ფული გავყავი და მივეცი იმ კაცს და ნაწილი რომ ჯიმოს უნდა წაეყვანა მანქანა ხო და წაეყვანა ეს ფუტკრები. ნაწილი არ მივეცი, მაგრამ გავყავი და ნაწილი მივეცი. გავიდა ცოტა ხანი მამამ მითხრა რა რომ აი მიეცი ფული რომ გაჭირვებული ვინც არ უნდა მოვიდეს გააკეთეს. გავიდა ცოტა ხანი და მე ჯიმო მოვიდა რომ აი მე მიმყავს მანქანით და ახლა ის მძღოლს ფული უნდა გადავუხადო. მეც გამოვიტანე და მივეცი რაო მამაო მითხრა შენ საიდან აგაქვს ეს ფულიო. მამაო მეუთხარი აი ფული რაც გქონდა ჩვენ ნახევარი მეთქი იმაც მივედი და ნახევარი ამას ხო უნდა წაეყვანა ფუტკრ. ეხლა შენ ასე მითხრა სასუფევლის კარები სანახევროდ გაგეღებაო. აი ასე მითხრა და აი ასეთი ადამიანი იყო მამაო, უსაყვარლესი. მე არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია. ბოლოს მამაომ რო იავადმყოფა და ცუდად რო იყო ხო იყო ჩვენთან იქსალში და ჩვენ მამაოს იავადმყოფა ეს ყველაფერი მამაომ ეს ცხოვრება აი ასეთი ცხოვრება თვითონ გამოიწვია და ამოირჩია და მამაომ ეს ყველაფერი რო იყო ხოლმე სალოსობდა მამაო ხო და რო დაველაპარაკებოდი ხოლმე ხანდახან მოიწყენდა ამ ბოლო დროს, იმიტომ რომ ლაპარაკიც ხო შეწყვიტა და ვეუბნებოდი მამაო, ტყუილად ნუ გინდა წასვლა მეთქი. მე და შენ წავალთ ერთად, ოღონ მოიცა ცოტა ბავშვები გზაზე დავაყენოთ მეთქი მამითქო. აი მე და შენ ერთად წავიდეთ ქრისტეში. ეხლა მე ვთხარი საქართველოს ჭირდები შენ. ჩვენს პატრიარქს, ჩვენ ქვეყანას ჭირდები შენ, მამაო მეთქი და აუცილებლად თორე ღმერთს რამე ეშლება, როცა საჭირო იქნება წაგიყვანს მეთქი, მაგრამ ნუ ხარ ასე დადერდიანებული და დანაღმებული მეთქი და მოუყვებოდი ხოლმე რაღაცას ისეთებს უყვებოდი რომ აი ღმერთ შენთვის ასე უნდა მისმენდა მე ღიმილით მისმენდა ხოლმე, მაგრამ აშკარად უკვე მამაოს სახეზე მან მისი მისია შეასრულა აქ და თავის ცხოვრების მისია და აშკარად ბოლო დღეებში მამაოს აღარ უნდა ამ ქვეყანაზე იცი აი რა გითხრა დედი იყო ასეთი შემთხვევაც ჩვენ თავიდან მონასტერში რომ მივედით მე მეუღლე გარდამეცვალა და წავედი მონასტერში მამაოსთან. ბავშვობიდან მინდოდა წასვლა, მაგრამ მშობლებმა უარი მითხრეს და მე როდესაც მეუღლე გარდამეცვალა შვილი დაოჯახდა, მე ავდექი და წავედი მონასტერში მამაოსთან. და როცა მივედით მამაოსთან მონასტერში, ხო? პირველი ადამიანი, პირველი ავადმყოფი, რომელიც მოვიდა, იყო ჩვილი ბავშვი 7 თვის ბარბარე.
დედამ მოიყვანა თურმე მას რა არ ვიცი რა მოუვიდა რა შეემთხვა სამწყობში მაგრამ ბავშვს ღვიძლი დაეშალა ხო და დედამ მოინდომა რომ ბავშვი გარდაცვლილიყო ჩვენთან მონასტერში მე პირველი შვილი გარდაცვლილი მყავს და აი არ ვიცი ისეთ დღეში ჩავარდი რომ როგორ მეთქვი კიდე უნდა უყურო მე ბავშვის გარდაცვალებას მეთქვი ხო და მამა მოვიდა და მითხრა შენ თუ ამოირჩიე ღვთისგზაო რასაც ღმერთი გეუბნება და დაგავალებს ის გააკეთეო გავჩუმდი იმ წუთში რაღაცა ძალაც ისეთი მომეცა თითქოს ცოტა ისეთი მოვღონიერდი თითქოს ყველაფერი დამავიწყდა ეხლა ამ ბავშვს ყველაფერი გავუკეთეთ ექიმთანაც წავიყვანეთ იქნება არ მოკვდეს მამა ოცლოცულობდა მაგრამ ღვიძლი ქონდა ბავშვს დაშლილი გაიგე თავი გადაგდებული ქონდა და ეხლა რომ მოახლოვდა ბავშვის გარდაცვალების დრო მე ვეღარ შევედი და ბებია მოვიდა და მითხრა რომ გემუდარებიო ჩემ შვილს არ ჩააკლაო ხელშიო თავისი შვილიო ხო და მე ვთქვი ვერ მივედი მამაოსთან წუწუნით მამაო მე უთხარი ამ ქალმა ასე მითხრა და მე არ შემიძლია მეთქი მე ხო გარდაცვლილი მყავს შვილი და მე არ შემიძლია კიდე ამის ყურება თქო და კიდე მითხრა მკაცრად ხო ამოირჩიე ღვთისგზაო გააკეთე ის რასაც ქრისტე გავალებსო და შედი ეხლავეო და დაეხმარეო რაღაცა ძალა მომემატა შევედი დავინახე დედა დაჩუქილი იყო და ღვთისმშობელს ავედრებდა ბავშვს მიიბარო მე ვთქვი მოვკვდები და ხელში არ ჩავაკლავ დედაშვილს გამოვართვე ეს ბავშვი ხო და ავიყვანე ხელში ეხა დავდივარ ოთახში ბოლთავს ცემ თან დედა მელაპარაკება მეც ველაპარაკები და ამ დროს შემოვიდა მამაო დამადო მხარეზე ხელი და ნუ გეშინიაო ასე მითხრა ისეთი ძალა მომეცა ამ გალო ბავშვს უგალობე კიდევაც და მე ესე ვლაპარაკობდით რაღაცნაირად დავიღალე სიარულით დავწიქიდე ბავშვის ხელი ესე ბავშვის თავი ხელზე დავიწვინე და მიიძინა პატარა მამ დროს გაიგე გარდაიცვალა ეხლა ჩვენ უნდა მოგვევლო ჩვენ უნდა გაგვეკეთებია ბოლო რაც იყო ბავშვისთვის საჭირო მე ცოტა კიდე დავიწყე კანკალი ისევ შემოვიდა მამაო ისევ დამატო მხარზე ხელი მიდი ნუ გეშინიაო ასე მითხრა შენ ღვთის შვილი ხარ და მიდიო და ყველაფერი გავუკეთეთ მე რაც საჭირო იყო აი ეხლა ეს იყო 1-13-14 წლის წინ ის დედა იქ მოვიდა და იქ გამახსენდა მეოვე ბარბარეს დედა ვარო კარგით რა მამაოს დასაფლავებაზე მამაოს დასაფლავებაზე მოვიდა და მიცანი დედაო მე ბარბარეს დედა ვარო ყავდა კიდე გოგონა მამაო ისეთი იყო დედი რომ რაღაც გამოცხადებების სიზმრები გქონდა რომ დაიწყეს სიარული ხალხმა ჩვენთან ხო და მამაოსთან თუ კი მოვიდოდა ადამიანი და მას ჰქონდა სიმსივნე და რაღაცა კიდე ამდაგვარი ან სულიერად ავადმყოფი იყო თუ კი მოვიდოდა მას აღარ ჭირდებოდა გამაყუჩებელი ყავდა ერთი ნინო კახეთიდან იყო უცელი ჰქონდა ეს სიმსივნე ჰქონდა ხო და საერთოდ სულ უკეთებდნენ თურმე იმას მორბს თუ რაღაცას რა რომ ტკივილები შეეჩერებიათ ერთი დღე ჩვენთან თითქმის თვეზე მეტი იყო თუ მეტი არა ერთი დღე აღარ დაჭირვებიან დედა ივანა და მე ვიყავით ხოლმე დედა ივანა უმღეროდა ეფერებოდა ნინოს მეც ნუ ყველაფერს ვაკეთებდით რომ აი რაღაცნაირად ნინო შველოდა და გადარჩენილიყო მაგრამ მამაო მივიდოდა ტკივილი ოდნავ თუ დაეწყებოდა მოეფერებოდა გაუვლიდა ტკივილი გაიგედა მე ერთ დღეს როდესაც უკვე ნინო უნდა გარდაცვლილიყო მამაო მივიდა ნინოსთან მამაო ასე უთხრა მშვიდა წყნარად არანაირი ტკივილი მამაო მეძინებაო ჩაიხუტა გულში ჩაიკრა ასე ჩაიკრა გულში და უთხრა დაიძინე შვილო დაიძინე ტკბილათო და მიიძინა მამაოს ხელზე მერე წავედით კახეთში გასვენებაში მისი მშობლები და ყველა გადარეულები იყვნენ მამაოს სულში ისვავდნენ მამაო ისეთი ისა შვება იყო მამაო ისეთი ის იყო ადამიანებისთვის ნამდვილად ღვთისგან მოვლენილი იყო ჩემი მამაო
აი უპატიოსნესი საყვარელი იყო ჩემი მამაო, ვერ წარმომედგინა. ბოლოს მამაოს ისე უვლიდით ჩვენ, რომ ისე უვლიდით ბოლოს მამაოს ჩვენ, რომ აი მე როგორც თომა და მათე გავზარდე ისე და რაღაცნაირი ისეთი რაღაც დამეუფლა, რომ მამაო ხო ჩემი მამაო არის და მე მონაზონი ვარ ხო დედი მისი. მაგრამ ისეთი მოვლა დაგჭირდა მამაოსთან, როგორც პატარა ჩვილი ზრდიდით 3 დღიდან. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება ვინმე გამამტყუნოს რაღაცა, მაგრამ მე შევიგრძნი თითქოს მამაოს შვილიც ვიყავი და დედაც ვიყავი. ერთდროულად. ხო, თითქოს მამაოს შვილიც ვიყავი და დედაც ვიყავი და მეც ტკივილი განვიცადე ახლა. მეც მამაოს გარდაცვალების დროს ეს ტკივილი მაგრად განვიცადე. ჩვენი მარიამი, ჩვენი მამა კახაბერი, მამა პაისი, მამა კახაბერმა გადასცა იმას ეპისკოპოს ჯვარზე ლომისა და გამოყვა მამაოს. გამოყვა მამაოს და იმ დღიდან ჩემ გვერდზე არის მამა პაისი, მამა კახაბერი და ყველა მამები, მაგრამ ყველას მაინც თავიანთი ტაძარი აქვს, თავიანთი საქმეა. აი დღე და ღამე ამათ არ აი როგორ გითხრათ, დღემდე მამაო აი თუ შევეგუები როდისმე მამაო ბედნიერია, უფალმა გულში ჩაიხუტა, ბევრი განსაცდელები ვნახეთ, მაგრამ სამაგიეროდ იესომ გაგვახარა იმ დღეს, გასვენების დღეს და ნახე რა ხდებოდა. თავის ამბავს ყვებოდა. ნახე რა იყო. განკურნების ამბავს ყვებოდნენ, ზოგი ჩუმად, ზოგი ხმამაღლა, ზოგი საფლავზე, ზოგი ტაძარში. და მამამ დაგვიმტკიცა, რომ ეს განსაცდელები რაც მამამ გამოიარა ამ ქვეყანაზე. თურმე ღირს ასეთი ცხოვრება ღვთის სიყვარულის გულისთვის. მე მინდა რომ ყველა ადამიანებს ერთმანეთი გვიყვარდეს, დედი. მე მინდა რომ ჩვენი პატრიარქი გულსადგენად არასოდეს გავიმეტოთ. 2 დღის წუთი სოფელი გვაქვს, დედი. სიყვარული და ერთობაზე ტკბილი და ბედნიერი რა არის. ამას გვასწავლიდა ჩვენი მამაო. ამას გვეუბნებოდა. იმდენი მადლი აქვს გაკეთებული, იმდენი ავადმყოფები ყავს განკურნებული, რომ ამას და ალბათ 1-2 წელიწადი დაჭირდება, რომ ჩვენ ყველაფერი ვთქვათ. მაგრამ რაც მთავარია უფალმა იცის, მე დარწმუნებული ვარ, რომ მამაო ტერსაც კი არ ზძულდა, უყვარდა ყველას, მოყვარესაც, ტერსაც და მისთვის კი ყველა ერთი იყო თეთი. მაგრამ ცუდი არის ძალიან და საცოდავი ხარ, როცა ესეთი ადამიანის პერი ხარ რა. ეს არის სასწაული და სხვათა შორის საქართველოში ხდება ხოლმე დედაო, რომ დიდ ადამიანებს ვერ ხედავენ საერთოდ და ვერაფასებენ და სხვათა შორის მამაოსაც ეგუნდოდა, მაგიტომაც სალოსობდა, რომ არ დაენახათ ის და ძალიან ანუ თავისი მისია შეასრულა პრინციპში რაც უნდოდა. და სამწუხაროდ ჩვენ და ჩვენი პატარა ადამიანობის და გამო დიდებს ვერ ვამჩნევთ პატარები და სამწუხაროდ მე ეხლა დრო და დრო უფრო მამაო ამბობდა წეღან რომ დრო და დრო უფრო შევამჩნევთ ჩვენ იმას აი მის საფლავზე რამდენი განკურნებული იქნება რამდენი მისი ჩუმად ფარულად გაკეთებული სიკეთე ამოტივტივდება და ამ ყველაფერს ნახავთ ჩვენ და შევამჩნევთ აუცილებლად მამაო ზეციდან ძალიან ბევრ კითხვაზე გაგვცემს პასუხს ზუსტად ვიცი და თუ შეიძლება დედაო მე კიდე ჩაგეკითხები უბრალოდ ქალბატონ ნინოს მინდა ვკითხო რაღაცა პატრიარქთან დაკავშირებით ისტორია გაქვთ მამაოსი და ბევრი გასახსენებელი გაქვთ და რას გაიხსენებთ ისეც რაც შეიძლება რომ ითქვას ჯერ კიდევ ძალიან ბევრ გადაცემას წავიყვან მამაოსთან დაკავშირებით მაგრამ აი ხლა იძირითად რაღაცნაირად თუ მოგვიყვებით რამე ისეთ ამბავს მოკლედ მამაოსთან ურთიერთობა ნამდვილად განსაკუთრებული იყო რომ საუბრობდა მამა სერაპიონი და მამა იოანი, ანუ ამასაც განმარტავ, რომ ბერობაში მამა სერაპიონი ერქვა მამაოს, ბერმონაზონი იყო და შემდეგ, როდესაც პატრიარქმა სქემაში შემოსა,
რიცქებაში დიახ მას უწოდა იოანე ზედაზნელის სახელი იოანე ამიტომ ხშირად მეკითხებიან რომ აი რომ უნდათ მისი ქადაგება მოისმინონ თქვა ინტერნეტში მამა სერაპიონს ნახულობენ და ეს მამა იოანეა აუკვირთ ხოლმე ხშირად და აი ამიტომ განუმარტე რომ ყველა მიცოდეს რომ მამა სერაპიონი და მამა იოანე ერთი და იგივეა პირველი რითაც მინდა დავიწყო ეს არის ერთ-ერთი შეფასება რომელიც ჩემმა მომავალმა მეუღლემ ჩვენ ერთ დღეს გააკეთა როდესაც მამაო დაინახა დღემდე ჩემში რაღაც ეს ერთ-ერთ საუკეთესო შეფასებად დარჩა დიდხანს უყურე და თქვა მე დარწმუნებული ვარ რომ სულიწმინდის მადლი განუშორებლად არის მასთან აი ეს სიტყვები თქვა ჩემმა მეუღლემ და ესეთი საოცარი სიტყვები იყო და მე გამიკვირდა რომ ეს აზრი მე არასდროს მომსულია თავში და აი ასე არავისგან არ გამიგონია თვითონ თეოლოგია და ალბათ არ ვიცი მამათა ცხოვრებებიდან გამომდინარე უყურა და ეს დასკვნა გამოიტანა და იმის მერე სულ ვფიქრობ რომ სულ ასე იყო მისი გაცნობის დღიდან ვიდრე გარდაცვალებამდე და მის შემდეგ რა თქმა უნდა და დამაფიქრა იმან რომ გარდაიცვალა სწორედ სულიწმინდის დღესასწაულზე სულიწმინდის დღეს ხსენების დღეს ანუ სულთმოფენობის მეორე დღეს ორშაბათს და ლომისობას იქნა დაკრძალული და ამ ლომისობასთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა ანუ მამაო იყო არქიტექტორი როგორც მახსოვს მე და ძეგლთა დაცვაში მუშაობდა და მთელი ეს ეკლესია მონასტრები ქონდა შემოვლილი ფეხით ძველი სალოცავები მეტყოდა ხოლმე აი ძველ სალოცავზეო აი ქვაყრილი ხომ არის სადაც შედიხარ სალოცავის სივრცე ისეთია ჰაერი კარაქივით იჭრებაო აი როგორც ცხელ დანას რომ დაადებ კარაქსო თითქოს ნალოცია ის ჰაერი და იმ სივრცეში რომ შედიხარ სულ სხვანაირად მიდიხარო და ერთხელაც ყოფილა ლომისაზე ის და მისი მეგობარი გვარი მახსოვს ვერძეულია გვარად და ის იხსენებდა რომ თუ გახსოვს ლომისობას ამოვედითო აქო და ხევისბერი დაგხვდაო და რომ მოგისმინესო შენი სიტყვები რომ მოისმინესო თქვეს რომ ეს სალოცავი შენ ჩაგიჭერს და აღარ გაგიშვებსო მაშინო კი გამიკვირდაო რატომ ამბობდნენ ასეო და თითქოსო ისე ყურად არ ვიღეთ ეს სიტყვები მაგრამ ხომ ხედავ წლები გავიდა და ლომისას წინამძღოლი გახდიო ანუ სალოცავმა მართლაც ჩაგიჭირაო ასე ვთქვა დაგიჭირა და აღარ გაგიშვაო და გარდა ზუსტად ასე ვთქვა დაკრძალვაც ლომისობა დღეს მოხდა და მაშინ გამახსენდა სწორედ ეს სიტყვები რაც შეეხება პატრიარქთან დაკავშირებით ერთ რამეს გავიხსენებდი რომ იყო დრო როდესაც სემინარი აკადემიის რექტორი იყო პატრიარქი და ყოველ დილით ხვდებოდა სტუდენტებს მახსოვს ერთხელ 8 მარტს იებიც კი დაგვირიგა გოგოებს პატრიარქმა საოცარი დღეები იყო და მე სწავლობდი უნივერსიტეტში ასპირანტურაში მაგრამ სადოქტოროს ისეთ თემაზე ვაკეთებდი რომ მთელი ეს ჩემი პროფესორები რომელთაგანაც თქვა საინტერესო ინფორმაცია უნდა მომესმინა იყო სემინარი აკადემიაში გრივერ ფარულავა იყო ერთ-ერთი მათგანი და ამიტომ სულ გული აქეთ მოიწევდა ჩემი და შესაბამისად ყოველდღიურად მეც უსმენდი პატრიარქს. ერთჩვენიერ დღესაც უწმინდესმა მოყვა ამბავი თავის მოძღვარზე, როგორც ჩანს ძალიან ენატრებოდა და ცრემლები ტყვებოდა თავის მოძღვარზე შიო ძიძავასი. ეს ისეთი საოცარი ისტორია იყო, რომელსაც ყვებოდა როგორი თავმდაბალი, როგორი უბრალო იყო მისი მოძღვარი და ამას რომ ვუსმენდი, მე თვალწინ დამიდგა ჩემი მაშინდელი მამა სერაპიონი. იმდენად ძალიან დიდი მსგავსება დავინახე ამ მოძღვრებს შორის, რომ პატრიარქმა როდესაც მოგცა დავალება დაწერეთ ჩემი ჯვარიო, რადგან ის ისტორია ჯვარს უკავშირდებოდა კონკრეტულად. მეორე დღეს გვეკითხა რა დაწერეთო, მე გავიტანე ეს ჩანახატი და ვყვები თუ როგორი იყო ჩემი შეხვედრა, ერთი შეხვედრა ჩვეულებრივი მამა სერაპიონთან, რა ხდებოდა ჩემში, რომ მას არ ჭირდებოდა თქვა, მე რა მაწუხებდა, პირდაპირ პასუხს მაძლევდა, მე ჩემს თავს გულზე რომ მიიბჯენდა და იქ საოცარი ცეცხლოვანი ძალა მოდიოდა ისე რომ მთელი სამყარო გაუსაძლისად მიყვარდებოდა და ბოლო ფინალი იყო ასეთი, რომ როდესაც მამაოსგან მოვდიოდი, იყო ასეთი შემთხვევები, თვითონ მთხოვდა დამლოცეო. და მე რომ ვეუბნებოდი მამაო, მე როგორ უნდა დაგლოცო, შეასრულე კურთხევაო და გადავწერდი მე თვითონ ჯვარს ძალიან უხერხულად. და ეს იმდენად საოცარი რამ იყო ჩემთვის, რომ იმ პერიოდში პატარებს ვასწავლით სკოლაში და
მეხუთე კლასელები იყვნენ მოსწავლეები და იმდენად მომწონდა ეს რომ ბავშვებს როცა ვემშვიდობებოდი ვთხოვდი რომ თქვენ დამლოცეთ თქო და ჩამოუვლიდნენ რამდენიც იყვნენ თავზე ხელს დამედებდნენ ჯვარს გადამსახავდნენ და დამლოცავდნენ და ასე დროს მე კი აღარ მივეზიდები ჩემ ჯვარს არამედ უზარმაზარი ცეცხლოვანი ჯვარი მიმეზიდება მე თქვა ესე მთავრდებოდა ჩემი ჩანახატი არ ვიცი ახლა ეს კონკრეტულად ნუ ეს ჩანახატი როცა მოისმინა უწმინდესმა მაშინ ვთქვა ეს არის გულიო რაც შენ წაიკითხე გულია ეს ყველაფერი და მაშინვე სთხოვა რედაქტორს საპატრიარქოს უწყებანისას რომ დაიბეჭდოს ეს საპატრიარქოს უწყებანშიო მართლაც გამოქვეყნდა მამაო რა თქმა უნდა მაინც გამიბრაზდა როდის იყო მე ასე ვამბობდი როდი ყოველთვის მალავდა თავის სიკეთეებს და მე ვთხარი პატრიარქის კურთხევა იყო ახლა უნდა დაბეჭდილიყო თორე რას გავბედავდი მე ვთხარი მე შენზე სიტყვის წარმოთქმას ხო და მოკლედ თავისი მადლი არ უნდოდა არც კურნებები აი უამრავი ისტორია გქონდა რომელიც გამზადებული ქონდა გამოსაცემა და არ მოგცა უფლება დაგვებეჭდა და აი ეს მასალები გვაქვს უამრავი მასალა ათასობით განკურნების მასალა და ერთი წმინდა დავამატა რომ იმ კვირა დღეს აი მომდევნო ერთ-ერთი დღე იყო კვირა როდესაც მოვიდა საკვირაო წირვაზე უწმინდესი რომ გამოვიდა ჩემთვის ძალიან ისეთი ნიშანდობლივი იყო რომ მთელ საქართველოზე გასცა კურთხევა რომ ერისკაცებმა სასულიერო პირები დაგლოცეთო ჩვენც გვჭირდება თქვენი დალოცვა და დახმარებაო და ეს რომ თხოვეო მეო ემასო საერო პირებსო ძალიან გაუჭირდათ და მოერიდათო ერთ-ერთმაო სამების კარშიო მორიდებულად ფურცელი მომცაო სადაც დალოცვა ეწერაო და იქ სხვადასხვა სტუდენტებს თხოვა დაგლოცეთო და მოკლედ დალოცვას კარგიაო თქვა საერო პირებისგანაც სასულიერო პირებისაო და ვფიქრობ რომ აი იმ დროს მოხდა როდესაც კი ვფიქრობ რომ მოეწონა ეს ტექსტი ხო და ხო მამაოსთან ამას ვერ იტყოდი რა თქმა უნდა და მე ერთი რამი და კიდე აღვნიშნო რომ მამა ხედავდა ესმოდა მამაოს ფიქრები და ძალიან ნუ ეს ისეთი რამი იყო რომ ხანდახან უხერხულობაში ვარდებოდი და ერთხელ დგავარ და რაღაც სასანთლეს წმინდა და მამა საკურთხეველში მიდიმოდი და რაღაც მიპასუხა და შევწუხდი იმიტომ რომ მე ვფიქრობდი და ეს ძალიან ხშირი იყო. კი, რა თქმა უნდა, ჩემს ფიქრს გასცა პასუხი. და მე ვთხარი, რაიკო, მამა შენი შიშით ვერაფერი გამიფიქრებია თქო და რაღაც ისე შეწუხება გავხედა, თითქოს მოერიდა და მე ვიგრძენი, რომ იმდენად ქონდა გაფაქიზებული სმენა, თითქოს ვერ არჩევდა გავიფიქრე თუ თქვი. ანუ მას ეს ესმოდა და ერთი შემთხვევა იყო, რაც აუცილებლად მინდა მოვყვე, მე მაწუხებდა ასეთი რამ, რომ განვიცდიდი, რატომ ჩავდივართ ყოველდღიურად ერთი და იგივე ცოდვებს, ხო? ახსარებაში ძირთად ადამიანები ერთსა და იმავე ცოდვებს ვამბობ. თუ უფალი გვიყვარს, რატომ გვემართება ეს და ეს კითხვა იმდენად მაწუხებდა, რომ ერთ-ერთი დღე არის და აი ბოლნისის მონასტერში ვარ და მამაო გამოდის საქადაგებლად ამბიონზე. მე ისევ ძალიან შინაურულად იქ რაღაცას ვაწესრიგებ, იმიტომ რომ თავს ძალიან შინაურულად გრძნով და ისევ სასანთლეს წმინდავ და გამოდის მამაო და ამბობს ზუსტად ამ სიტყვებს. აი სამწუხაროა ის ფაქტი რაღაც ასე ვერ გავიმეორებ ახლა ზუსტად როგორც თქვა რომ ჩვენ აი ეს ერთი და იმავე წოდებს რომ ვიმეორებ, სად არის მას ჩვენი სიყვარული? აი როგორ შემიძლია თქვა რომ მე მიყვარს უფალი, როდესაც თუ მიყვარს მაშინ რატომ გავს წოდავს? აი ზუსტად იმეორებს იმ სიტყვებს, რაც მაწუხებს მთელი თვია და პასუხს ვერავინ მაძლევს. და მაშინ რითი განსხვავდები მე სხვისგან? თუ ასეთი რამ არის და აი გული მწდება რომ ვერ ვიმეორებ სწორედ მის სიტყვებს და ბოლოს ამობს ასეთ რამეს და განსხვავდები იმით რომ მე მინდა რომ მიყვარდეს და ეს მინდა არის ყველაფერი და მეც ამოვისუნთქე ანუ ის რომ მე მინდა რომ ღმერთი მიყვარდეს ეს განგვასხვავებს მათგან ვინც ამაზე არც კი ფიქრობს და მამოს განცდა იყო სულის რომ მას ძალიან უნდოდა აი სულ ქონდა მისწრაფება რომ რაც შეიძლება საკუთარი თავის სრულყოფილება ყოფილიყო მაქსიმალურად ცდილობდა ამას ძალიან დიდი მადლობა ეს ლამის გახსენებისათვის მისი ცხოვრებიდან რაღაცა ამ დეტალების ეს უამრავი დეტალია ვიცი ზუსტად გასახსენებელი და აუცილებლად ამას ყოველთვიურად ყოველ წელს დედაო აუცილებლად გავაკეთებ ხოლმე და ჩვენ ყოველ მის დაბადების დღე იქნება თუ წლისთავი თუ რაღაცა მე მამაოს გახსენება სულ იქნება ხოლმე ამ ეთერში სანამ ეც უცხალი ვიქნები და დედაო
რთულ თემაზე გადავალ ცოტა ძალიან დიდი ბოდიშით ადამიანები ვართ და გახსენება არის ძალიან დანაკლისი არის დიდ უმძიმესი ტკივილი არის და ენით აუღწერილი ვიცი ზუსტად თქვენ სულში რა ხდება რამხელა ტკივილია იგივე ბავშვების წეგან ყვებოდით რომ ზოგიერთი მიდისო ამავს ბევრი შვილობილი ყავდა და და დედაოს და ზოგიერთი ბავშვი მიდისო რომლებსაც მამა ული და მართლა აი თავისი ცოცხლის ფასად და მის საწოლზე ჩდებიანო ზოგი ტირისო ზოგი ეძებს ხო საერთოდ რაღაცა ადანაკლისია მამაო თუ შეიძლება არა მარტო ერისათვის თქვენთვისაც მამაო იცი რა არის დედი მე ამ ქვეყანაზე მამაოსთან ერთად აი იმედი მქონდა და მიხარო და ფიქრობდი რომ უფალი აქაა და ჩვენ აღარაფერი არ გვიჭირს იესო ქრისტე რადგანაც მამა უშუალოდ ისეთი ადამიანი იყო და ისეთი კავშირი ჰქონდა ღმერთთან და ისეთი სიყვარული გვასწავლა და ჩაგვიდო გულში რომ აი მამა მერე რომ მოხდა ეს ამბავი ხო აი განვიცადე უფალმაც თავი დამანება მეთქი ალბათ თქო გაიგეთე აი ასეთი ადამიანი იყო საჭირო საქართველოსთვის პატრიარქის მოყვარული მის გვერდში მდგომი ყველა პატრიარქის ტკივილი გაზიარებული ქონდა და განიცდიდა გულში მამაო ჩვენთვის ძალიან დიდი დანაკლისი არის მაგრამ იმედით რომ უფალმა ის მოეფერა უფალი მას და გულში ჩაიხუდა და რაც კი შეიძლება არსებობდეს კარგი და საუკეთესო უფალი იქ გააწესებდა ჩემ მამავს და ბავშვები რა თქმა უნდა ძალიან განიცდიან და მაშინაც ძალიან განიცდიდნენ განსაკუთრებით უფრო დიდები რომლებიც ჭკუაში არიან პატერები მამიკო ჩემი 8 წლისები მყავს აბა მამიკო რატო მოხდა ასე და ნუ არ ვიცი იონე 14 წელს 15 წელს არის და ყოველწუთში მამაოს კანდელს უნთებს აიღებს მამაოს სურათს ჩაიკრავს გულში წავა მის ლოგინზე დაწვება კარგად გამოიძინებს და მერე გამოვა აი რა აქვს გულში არ ვიცი დედი ვიცი რომ უდიდესი სიყვარულიც ტკივილიც ყველაფერი აქვს რა რაც შეიძლება განიცადოს მამამ და შვილმა ერთმანეთში აი ასეთი აქვს მამაო ბევრ ადამიანს კი ვთქვი ორ ადამიანზე რომ აი ასე მოხდა და ისინი უკვე ისეთ მდგომარეობაში იყვნენ რომ მათი ალბათ ამ ქვეყანას დატოვება არ შეიძლებოდა ხალხს მკურნალობა რომ დაუწყო მამაომ და მაგრამ ბევრი გადარჩენილა მე-4 მე-5 სტადია ქონია სიმსივნე და ასეთი ადამიანები არიან დღესაც და იციან მამაოს 8 წლი არის კიდე ესეთი რაღაცა რომ ერთი ამერიკიდან ცოლქმარი ჩამოვიდა ქალი ქართველი იყო და კაცი ამერიკელი და აღმოჩნდა ორივე სარკომა და ახლა უთხრეს იმათ რომ აი არის ამ ადამიანზე ასეთი ბერი და შეიძლება იმისი ლოცვებით ღმერთი შეგეწიოთო მოვიდნენ ჩვენთან ახლა გოგონას ნინუ ერქვა ქართველი იყო და ქმარი კიდე ამერიკელი ყავდა ამ გოგონას უთხარი ქრისტე გიყვარს მეთქი ხო და მისაყვედურა თვითონ უყვარვა რომ მე უთხარი მასე რატომ მეთქი როგორ შეიძლება ახლა ესეთ რაღაც აბა მე ისეთი ტკივილები მაქვს რომ აი იმ მაღალი სართულები რო აქვს ხო იცი სახლები აი იქიდან მინდა რომ გადავხტეო რა და ეს ყველაფერი დამთავრდესო ეს კაციცო სამანტყოფოში გავიცანეო და სახეზე ქონდა სარკომა და ცოლმა რომ მოიყვანაო მიატოვა რომ იცოდა რომ სასიკვდილო დაავადება ქონდა და წავიდა დაანება თავი და იქ გაიცნეს ერთმანეთი და დამეგობრდნენ გაიგე ხო და აჰა მოვიდნენ ესენი მე უთხარი ნინო მეთქი მასე რატო ამბობ ქრისტეზე მეთქი იცოდე მოვა დრო და შეგხვდება მეთქი შენი ლაპარაკი მერე მამაო მიიღო გულში ჩაიკრა მოეფერა ყველაფერი ასე და წასვლისას კიდე დალოცა მაგრამ ეს გოგო უკვე სხვა ხასიათზე იყო
და იყო ისა რა ქვია რაღაც იმედიანადაც როგორც შევამჩნიე მე და ღმერთის იმედიც გაუჩნდა და წავიდა ეს გოგო წავიდნენ ისინი არ გასულა ერთი თვე და რეკავს ეს გოგო და ტირის იკლავს თავს ტირილით რა მითხარი მეთქი წესიერად ვერ გავიგე რა გატირებს რა ამბავია მეთქი დედაო შევედიო სამანტყოფოშიო უნდა გაეკეთებიათო ჩემთვის ოპერაციაო და მითხრესო რომ ალბათ ანალიზი შეგვეშალაო ხო და ხელ მეორედ უნდა გავაკეთოთო რა და მე იმას გიზამთ და დანებს გამიკეთესო მეორე ანალიზიცო ყველაფერი და მითხრე შენ სარკომა არ აგაქო დედაო სარკომა აღარა მაქვს და მე ვთხარი ის შენი ქმარი და შენი მეგობარი მეთქი იმასაც გამოებერაო ალბათო ჩამოუვარდებაო რაღაც მოუხმასავითო მე სარკომა აღარა მაქვს იმან თქვა და ისეთ ამბავში იყო ამ ჩემმა მეგობარმაო თქვაო რომ უნდა ჩავიდე და ქრისტიანულად უნდა მოვინათლო იმ მამაოსთანო ახლა ამ კაცსაც თურმე ამ ანალიზებს ამ სახეზე ამოწმებენ რომ ნუ როგორ შეიძლება ეს მოხდეს და სად იყავით და სად განიკურნეთ და რანაირად მოხდა ესო და ამ კაცმა უთხრა ნუ ეძებთო არა მაქვს არაფერიო მე ისეთ ადამიანთან ვიყავი და ისეთ ბერთან ვიყავიო რომ მე აღარა მაქვს არაფერი ცუდიო და ორივე განიკურნა დედიასე და დიდი სიხარულიც ჰქონდათ ამაზე ამ სიტყვებზე მათ თვითონ შეუძლია ილაპარაკოს ადამიანებმა რამდენი ადამიანი განიკურნა მამაოსთან ეხლა ბოლო დროს მამამ რო შეწყვიტა ლაპარაკი ხო და ნელა-ნელა რო დადიოდა მაკა თევზაძე იაშვილის რეანიმაციის განყოფილების ის არის რა პროცია გამგე ყველა ავარიაზე და ბევრ ავანტყოფობაზე რომ ბავშვებს უკურნებელი სცენი სჭირდათ მიყავდა მამაო და ბავშვები ჯამრთელდებოდნენ აი ანინე ავარიაში რომ მოხდა თავის ქალა დაეჟეჟა ძალიან და რაც იყო აღარ იცოცხლებსო და აიღეს ის და დაკარგეს ვეღარ ნახეს ის პატარა რაღაცა მონაკვეთი მანქანა რომ დაეტაკა გზაში ხო და მამაო მიდიოდა იმასთან და ლოცულობდა თავის ბერულ გულით ლოცვებს და აი ეს ბავშვი ხედავდა რომ მამა გაბრიელი მიდიოდა და ეფერებოდა და ხელს უსვავდა და ეს ბავშვიც წამოყო ხელი და მამაოს უსვავდა გაიგე ბოლო ბავშვი გამოცოცხლდა მობრუნდა და დაუწყეს იმ თავის იმას მოძებნა რომ ბავშვისთვის გაეახლებიათ მე წაიყვანეს თურქეთში და იქ გავიდა რეაბილიტაციას ახლა ამერიკაშიც იყო ჩამოვიდა და ბევრი კომენტარები აქვს ეხლა მამაოს ამბები რომ გაიგო ნუ არ ვიცი როგორ ესიყვარულება მამაოს სიტყვები და აი რას ეუბნება ენით აწერა არ შემიძლია ეხლა საერთოდ სამანტყოფოში მარიამ ციკლაური მიდიოდა და ისა მამაოს მიყვებოდა რა მარიამა უფრო მეტიც იყო ბავშვი გაბრიელი ერქვა გაბრიელს რო დაიბადა ისეთი იყო რომ ვერ მოხსნეს ჟანგბადი და ბავშვი სულ იყო ჟანგბადი უკვე გაიზარდა ბავშვი რაღაც რამდენი წელს გახდა 2 თუ 3 ვერ მოხსნეს მივიდა მამაო ხო ანინესთან მიდიოდა და ლოცულობდა იმაზე ხო და მივიდა მამაო ამ ბავშვთან და ეთამაშებოდა ერთთან ბავშვი იყო ამდენი წლის განმავლობაში ბავშვმა ნუ ვერ შეძლო ნორმალურად სულ თქვა ადგომა ფილტრებში ძალიან უჭირდა ბრონხებში და რამოდენიმე წუთით მოუხსნეს ესა გაძლო კარგა ხანი მე კიდე და მოეხსნა საერთოდ ჩვეულებრივი ადამიანია და მოახსნეს რითიც სუნთქავდა ჟანგბადით დედი ხო და აი მე მგონია თვითონ მაგა ყველაფერი იცის და უფრო მეტის შეუძლია რადგან როგორც კი მას სამანტყოფოში გაუჭირდებოდა მოვარდებოდა ჩვენთან სახში და მამაო წამოდი ასე მყავს ბავშვები ასე მყავს სამანტყოფ დედი მამაო იყო განძი ჩვენი ღვთისგან ბოძებული განძი ზუსტად გაიგე ჩვენი საჩუქარი მაგრამ ჩვენ მისმა შვილებმა მისი შვილები სულ ყველა ნებისმიერი შვილი ვინცა ვართ ჩვენ ხანდახან რო ვიღლებოდით ხოლმე და რაღაცა თიკო გვეხმარებოდა ის არის სულიერი შვილი მამაოსი
გარდა ამათი ამით აი თავისი შვილებს ძალიან უყვარდათ მამაო. ისეთი რიდი და ხათრი ქონდათ აი ხო გეუბნები და თვალებში ვერ უყურებდით. თვალებს ვერც ერთი ვერ უსწორებდა მამაოს. დიდი სიყვარულით და იმითი და თან გვასწავლიდა. ისე გვასწავლიდა დედი იყო ისეთი მომენტებიც რომ აი რომ მივედი რო იტყვიან ვიცი და რაღაცნაირი ადამიანი ჯერ ხო თავიდან მონასტერში და ეხლა ერის ადამიანი ვარ და არ გვაკლია ამპარტავნობა თამოყარეობა და კიდე 1000 როგორც კი დამინახავდა მამაო რომ რაღაცა ისეთი იყო ისე დღეში ჩამაგდეთ და შეიძლება რომ მეტი რა გაიგე ხო და მე კაც კი ვიდირე მაგრამ ვამბობდი კაცო ხო არის მამაო მართალი ის ხო ამტრევს რქები ჩემ შმაკებს იმ ჩემ ბუნებას იმ ჩემ ხასიათს რაც ჩემში ცუდი და საწყა ხო აბა რა ღამატირებს ვიძახი მე მოვიდო და მომეფერებოდა სულ დაგავიწყდებოდა ყველაფერი ეს რომ მამაოს არ გაეკეთებია დე ხო არ შეიძლებოდა და ყველა შვილებთან ასე იყო ყველა მამებთან პატარებთანაც დიდებთანაც არ ვიცი მე რა გამიკვირდა იცი დედაო სხვათა შორის აი რატომ მიყვარს ხოლმე რა ის პატიმრები ის ადამიანები რომ მართლა მაგაზე ამოდის ზედამთვარე და რატო რომ ეგეთი ადამიანებმა გააცილეს მამა აი როგორი ვიცით აი ქუჩაში მინახავს იმაში მინახავს აი ზოგი მორიდებით ზოგი სიგარეტს არ ეწეოდა იქ ზოგი რაღაცა იმიტომ რომ იქ იყო და აი როგორი ადამიანები ვნახე იცით დედაო მე ეგეთი ხალხი აი მინახავს ქუჩაში იმაში და აი ამათი ერთგულება წარმოიდგინეთ აი რამხელას და ზოგ შეიძლება აი უნდა ვთქვა აი ჩემ და სამწუხაროდ რა რომ სასულიერო პირების ძალიან ნაკლებობა იყო მე არ ვიცი მე რო ვიკითხე რომ ამბობე რომ ვერ გავიგეთო ბევრმა მაგრამ ნახეთ აი ესეთმა ადამიანებმა გააცილეს მაგრამ სამაგეროდ ვისაც სიყვარული შეეძლო და ვისაც მართლა უყვარდა ეგეთი ხალხი ნამდვილად დედი ვისაც რამდენი სოციალურად და ისა რომ დაუცველი ნახე რაიონებიდან ჩამოსულები ზუსტად შეგემჩნევია თქვენ აი რამოდენიმე ადამიანი იყო ისეთი რომ აი ღმერთო აი ესეთმა ადამიანებმა რომ გაგაცილეს ხო და ესეთი ადამიანების გულამდე რომ მიაღწიე რომ ესენი ტირიან წარმოგიდგენ და თან ის გამიხადა რომ რამხელაზე ერთგულები არიან რომ მამაოს ეხა სხვა სფერო საერთოდ იქ შეიძლება სხვა სფერო იყოს ხო და ეს ადამიანები აცილებდნენ აი რამხელაზე დიდი იყო უბრალოდ მამაო და აი ამაშიც იგრძნობა მამაო იყო საქართველოს შვილი მამაო იყო პატრიარქის შვილი მამაო იყო უპირველესად ქრისტეს შვილი მე მამაოს ვეუბნებოდი მამი მეთქი დამიჯერე მეთქი ჯერ მიყვარს ქრისტე მერე შენ და მერე დანარჩენები მეთქი ჩემო მამიკო მეთქი პატარა ჩვილი ბავშვი ვიფერებოდი დედი აი ვერ წარმომედგინა თუ კი მე აი რა ვიცი ვერ წარმომედგინა თუ მამაო ჩვენგან ასე მალე წავიდოდა და რამე თუ არის ისეთი რაც შეიძლება რომ მის ცხოვრებაში აი ოცნებად იმათ ქონდა და განსახორციელებელი დარჩა აი თუ თქვენს გაიხსენებთ ქალბატონოვან დედა ყველაფერი მიიღო მამაო რაც კი უნდა და ღვთის წინაშე გაეკეთებია დე აი ეს მისი ცხოვრება რაც კი იყო მეტნაკლებად ალბათ ყველამ ვიცით ხო ეს გზა თვითონ ამოირჩია მამაო რადგან ერთ-ერთ ქადაგებაში ამბობს რომ მეო უნდა მოიხსნა ეს გვირგვინი აუცილებლადო ამბობს მამაო და მინდა რომ აი ყველამ უარყოსო ყველამ რაღაცა აქეთ და უნდა მოიხსნა აუცილებლადო ეს გვირგვინიო და მე უნდა მივაღწიო ჩემ საწადილს რომ ღვთისთვის ვიყო ისეთიო რომ არაფერს ბრალეულს ხო მამაოს არ ქონდა აი რაღაცა ისეთი ცხოვრება რომ რაღაცა სურვილი ან ნატრა ქონია მამაოს ნატრა იყო სიყვარული იყო ერთობა რაც არ უნდა ცუდი გაეკეთებია ადამიანს მისთვის აუცილებლად არც იტყოდა და სიკეთით ეტყოდა მაპატიე შვილო რა ავადავარო თუ ვინმე რაღაცას ეტყოდა რომ აი შენ მე მაწყენინე შენ მე რაღაცა ისეთი მაპატიე შვილო რა ავადავარო იტყოდა მამამდე მე არ ვიცი ალბათ დაბადებიდან მამაო იყო ღვთისგან ხელდასხმული ბერი მამ დედი
მამაო იყო და მამაო ჩვენი ტკივილი არის ახლა, იმიტომ რომ მაგრამ ჩვენი ბედნიერება ის არის, რომ უფალმა იესო ქრისტემ და ზეცა მიიღო მამაო და გულში ჩაიკრა. წმინდა გიორგიმ თავისი თან წმინდა გიორგიმ დედი გულში ჩაიკრა ჩემი მამაო. და მე მიხარია ის რომ ჩემს ამოუცნობ ამოცანას ჩემი ამოუცნობი ამოცანა ამოიხსნა დამანახა მამაო ყველაფერი არა მარტო მე დე ქვეყანას დაანახა რომ არ იყო მამაო სატანჯი და საწამებელი მაგრამ მას ესეთი ცხოვრება უნდა და ესე უნდა და გულმხურვალეთ ბერული გულით ლოცვებით და ვაშკაცურად მისულიყო უფალთან ერთხელ რაღაცაზე გული მტკიოდა და შოვში ვიყავით ბავშვები შოვში დამყავდა და იქ ვიყავი რაღაცაზე გული მეტკინა სხვაზე ვდარდობდი უფრო სწორად რა საყვარელი კარგ ადამიანზე და დავწექი ძირს და ძალიან ცუდად ვიყავი და იმ წუთში აი ჩემს თვალში და ჩემ გონებაში მამაო იქ არისო თითქოს ჩამოიქროლა მამაომ გაიგე დედი ვრთებით გამკრა ბრთა და წამომახნა თორე მე შეიძლება მომკვდარიყავი მაშინ დედამ გელი რომ მიაცილა გახსოვთ მუგუდაში თითოლობა რომ იყო მე დედა იონასგან მახსოვს ეს ისტორია რომ გელი ჩამოვიდა ტყიდან მამოს ცხოველები აი არ ვიცი ეფოფინებოდნენ გველი არკბენდა ეფერებოდა ბზიკი არკბენდა ფუტკარი არაფერი არ ეკარებოდა არ ვიცი ესე ირგვლივ ეხვეოდა ყოველგვარი სულიერი რა არ დამავიწყებოდა წულოაშენში რომ გადავედით ჩვენ და ბოლნისიდან რომ გადავედით და იქ დავიწყეთ ცხოვრება და მე დავწინაურდი წინასწარ წავედი და მამაო დარჩა მონასტერში იქ რომ მივედით იყო ნანგრევები მაღლა წმინდა გიორგის იმაში და იმ ნანგრევების ისეთი მოწესრიგება დავიწყეთ რომ გვეცხოვრა გავშალეთ კარვები აუცი იქ ისეთი გველები იყო დედი აი გიურზა და რაღაც და აი კედლებზე დადიოდნენ აი ასე კედლებზე დადიოდნენ თან ჩვენ საქონელი ყავდა და ზრდის სუნი რო ესმოდა აი ისა რა ქვია მოდიოდნენ მე შემეშინდა გული გამისკდა დაურეკე მამაო მე უთხარი აქ გველები არიან მეთქი და კედელზე გადიან მე რა გეშინიაო თუ არაფერს დაუშავებ არც ეგ არაფერს არ დაგიშავებსო რძე დაუდგიო და მოეფერეო იმ წუთში გამიქრა შიშიდე აღარ მქონია ნამდვილად სასწაული იყო მამაოსთან ცხოვრება უდგავდით მე რძეს და რძეს ცოტა აკლდებოდა ხოლმე ცხოვრობდით გველებთან ერთად რო იცოდე ტაფანი იყო და პიტონი ყავდათ თურმე ადრე გველების და ქვეყანა ადრე კომუნისტების დროს ყოფილა ასეთ შემთხვევაში მამაო 40 და 45 დღე იმარხულა ბოლნისში ჯერ კიდე ერში ბერი არ იყო მაგრამ იმარხულა ბერულად 45 დღე მხოლოდ წყალზე იყო მხოლოდ წყალზე იყო და ერთ დღეს რომ მივდიოდიო ესეთ უკანიდან შემომესმა შრიალიო რომ მიიხედა დაინახა დგას აი ასე გელი რა გიურსა ხო და როგორც კი დავინახე უთხარი რა უნდა ისაო რა ქვია უნდა მიგბინო საყვარელო უნდა მიგბო მეო ეხლაო ხო და დაელაპარაკა ასეთი დაელაპარაკა დააწვაო ეს გველიო დაჯდაო და წავიდაო ჩაძვრა თავის ადგილზე მეორე თუ მესამე დღეს მივედი ისეო მაინტერესებდა რა საკეთებდაო შიშით იქ რა მიმიყვანა ხო გამისყდებოდა გული რომ მივედიო ისო დახვეული იყოო და ქვაზე მზეზე თბებოდაო გაიგე მე დავიჩოქეო და უთხარი საყვარელო როგორ ახარო გაიგე და ერთი სიტყვა უთხარი ორი სიტყვა უთხარიო და არც იკადრა რომ გამოღვიძებულიყო და განძრეულიყო ცალი თვალი გააყილაო და თქვა ეს სულელია ვიღაცა არისო და ავდიქდე წამოვედი აი ასეთი იყო მამაო და მასკონა დიდი იუმორის გრძნობა ძალიან დიდი იუმორის გრძნობა ისე გვამხიარულებდა ისე გვახალისებდა საყვარლესი იყო მამაო ასეთი ადამიანი თუ არსებობს არ ვიცი მამასთან იყო მხიარულება ბედნიერება სიხარული ჟრიამული ანუ მონასტერში აი მისი გულის ტკივილი იყო კი ერთი ამბავი ერთობა და სიყვარული უნდა აუ დრო გავიდა სამწუხაროდ მოასწრებთ დიახ აი თუ მოკლედ ვიტყვი რომ ძალიან დიდი მხიარულება იყო და ერთ-ერთ მონასტერში მიდიოდნენ ის და მამაოს არქიტექტორი ჩემი მეგობარია ერთად ხაზავდნენ მას სხვა პროექტებდნენ სხვადასხვა შენობებს და ტაძრებს და ერთად მიდიოდნენ და
ერთ-ერთი ტაძარი უნდა ენახათ, ახლა არ დავასახელებ და გზად მივდივარ და წარწერა არის, აქ აკრძალულია ეს ჩამოთვლილია. კიდევ გავიარეთ გზა, აქ აკრძალულია, სულ აკრძალვები იყო, აქ არ შემიძლია მე მოსვლა და შემოაბრუნა ტრანსპორტი უკან წამოვიდა. ანუ მასთან იყო ეს საოცარი სიხარული და არანაირი აკრძალვები, იცით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ და აი მართლა ძალიან ბევრი დრო რო გქონდეს კიდევ ვისაუბრებდით. უბრალოდ ფიზიკურად მამაოზე შემიძლია რა ხო? ხო, მამაოსთან. არა და დიდი ხანი მეგონა მე ვფიქრე. ერთი განცდა ქონდა, მე იმის იმედი მქონდა, რომ ჩვენი ქვეყანა და საქართველო დამშვიდდებოდა, კარგად იქნებოდა, მამაო ლოცულობდა და აი ამის თქმა მინდა ბოლო ეს რომ აი ვიყვარდეს ერთმანეთი და შეიყვარონ ერთმანეთი, გული არ ვატკინოთ ორი დღის წუთი სოფელი გვაქვს ერთმანეთს და მოვეფეროთ ერთმანეთს, აი ეს მინდა. მამაოსაც ეს უნდოდა, დიდი სიყვარული უნდოდა, მაგრამ სული ძახოდა მამაო ყოველთვის, მოვა გამარჯვება და სიხარულია. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენ ყველას და დიდი მადლობა. დედაო, აუცილებლად მოგიწევთ კიდე, აუცილებლად ეს იქნება, გარდაუვალია. 40 როდის წეს ბოდიში თუ იტყვით? 18-ში აუცილებლად კიდე გავაკეთებთ აუცილებლად გადაცემას, თუ არა ამ გადაცემას განმეორებით გავუშვებ და ზუსტად ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვა იქ 40-ზე, მახათაზე არის დაკრძალული მამაო და შეგიძლიათ მის საფლავზე მიბრძანდეთ და რა ვიცი, ბევრი ადამიანი ალბათ ბოდიშსაც უხდის დღეს იმ საფლავზე, იმიტომ რომ ვერ დაინახეს სიცოცხლეში, აი მაგის და გამო ბევრი, აი მამა გაბრიელთან მიმართებაში იყო ეგრე, რომ მიდიოდნენ და ბოდიშებს უხდიდნენ, იმიტომ რომ სიცოცხლეში გულს ტკენდნენ და დღეს გაიგეს თუ ვის ტკენდნენ. სამაგიეროდ მამაოს უყვარდა ყველა. აბარა. სამაგიეროდ. მაგიტომაც იმაშებოდა. იყავით დედა ცოტა ხანი და დიდი მადლობა მოკლედ მობრძანებისათვის, დიდი მადლობა, ვინც მამაო დააფასეთ სიცოცხლეში, აი ბედნიერები ხართ, რომ ეს ხედვა გაქვთ, ვინც დააფასე და აუცილებლად ყველა თქვენთაგანს აუცილებლად მოვიწვევ მე გპირდებით ყველა გადაცემაში და კარგად ზანდებოდეთ დროებით, მამაოს სულს კიდევ თხოვრო დაგლოცოს და რაღაცნაირად ეხა ეთაი რომ მოყვავდა თითქოს აი ხოტკივილი იყო, თითქოს აქ იყო რა და მართლა ეგრე არის რა. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ დროებით. მეც მადლობელი ვარ დედი ღმერთ რომ გამხადა მამაოსთან ცხოვრების. დიდი მადლობა დედა.